შოთა შენი ფილმები რატომ არ არის აკრძალული? მოდი პირდაპირ კითხავ, ვიგას უხერა? ათქმევენი, ათქმევენი. გეტყვით, 2002 წელს იყო პირველად, როდესაც მე ჩემ ფილმში სულ გავხადე ქართულ კინოში პირველად ხართა ქალი და ბიჭები, ხო? სულა. მაგრამ არასოდეს არ ყოფილა, ანუ რაზე რატო გეუბნებით? ეს სახე რატო აღიძრას საქმე? გეტყვით. პორნოგრაფიული მასალის გავწერა. არა, გეტყვით. ერთი წამით, გეტყვით. ვიღაცა ჩათვალა, რომ ეს არის მიუღებელი და დაწერა საჩივარი. კი. და სახელმწიფო ვალდებულია და სწორი ცქნა, რომ აღძრა, ჩვენ ხო არ ვიცით, ეს ფილმი ხო არ არის, ანუ შეჩერებული ხო არ არის? არ არის შეჩერებული. არა, ქართულ საიტებზე ფილმი აღარ არის. რატომ აწერთ ამ სახელმწიფოს იმას, რაც არ ჩაუდენია? ჩვენ მოდი, კითხავ პირდაპირ. შენ ფილმი ნანახი გაქვს? ერთი წამით. ფილმი ნანახი გაქვს? მაგას არა, ერთი წამით, მაგას ჩვენ ვლაპარაკობთ, ყველაფერი ატყდა იმაზე, როგორ ანუ რატო საქმე აღიძრა საქმე? ფილმი ნახეს ექსპერტებმა, მათ ვინაობას, ერთი წამი გეტყვი, მათ ვინაობას არასახელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო და ამ ექსპერტთა ჯგუფმა დაადო დასკვნა, რომ ფილმი არის პორნოგრაფიული ხასიათის. კი ბატონო, მაგრამ სახელმწიფო არის, სახელმწიფო მე მგონი მოიქცა, ხო? არ აგრძალა ფილმი. შენ ფილმებზე თუ ყოფილა ძიება? აგრძალა ფილმი? გამოძიება დაიწყო სისხლის სამყარო. იმიტომ ვიღაც გეტყვი, ეხლავე გეტყვი. ჩემო კარგო, თქვენ რო საჩივარი შეიტანოთ, აი მე ვთვლი, რომ ეს ფილმი არის პორნოგრაფია, სახელმწიფო ვალდებულია და სწორედაც მოიქცა. ხალხი თამარი ვარ, თქვენი კარგი არო. რასაკვირველი არ ხარ? შოთიკო, მითხარი, თუ ყოფილა მსგავსი შემთხვევა შენ ფილმებთან დაკავშირებით? ჩემ ფილმებთან დაკავშირებით, ღმერთმა დაიფაროს. არა, ჩვენ ერთი რაღაცა გვეშლება. პორნოგრაფია და ხელოვნება არის ორი სხვადასხვა რაღაცა. პორნოგრაფია არის ნატურალური კადრების აწყობილი ფილმი და ეროტიკა და ხელოვნება რა არის, იცით? განცთაში გადაყვანილი ეს.